უნდა მოამზადოთ საერთო პრეზენტაცია თემაზე: მეგობრობა და ურთიერთპატივისცემა. ვინაიდან ჯგუფური სამუშაოა, თავად უნდა გადაინაწილოთ პასუხისმგებლობები. კარგი რა, რამდენ ვიმუშავე ამ ტექსტზე, რა ვქენი, ეს რა არის? ტექსტს აშკარად გადაკეთება სჭირდებოდა. შენ ისევ ზედმეტად ბევრ დეტალზე ამახვილებ ყურადღებას, რაც ბოლოს საერთოდ არ აღიქმება. ყოველთვის ასე ამბობ, როცა საქმე სხვის იდეებს ეხება. რაღა ამ ჯგუფში მოვხვდი? მოდით ნუ ვიჩხუბებთ რა. ბოლო-ბოლო თემაც პატივისცემაზეა. შეიძლება ორივემ ერთად იმუშაოთ. სალომე, შენ დაწერე, დათო, შენ დაარედაქტირე. აი როგორ ფიქრობ, რას მიაღწევ თუ ყოველთვის გააკრიტიკებ ჩემს აზრებს? რა შუაშია კრიტიკა? ვეცადე უკეთესი შედეგი მიგვეღო და შენ კიდე უცებ ავარდი. მოდი დათო, შენ ჩემი ტექსტი დაარედაქტირე. სალომე, მე შენსაც დავარედაქტირებ და ისე შევაჯეროთ, კარგით? კაი, მოდი თავიდან შევხედოთ და ბოლო-ბოლო სულ სხვა ტექსტი გამოვიყენოთ. აუ, ნახეთ რა მაგარი რამე გამოდის. აუ, კი, სალომე, ეს დეტალი რამ გაგახსენა? მგონი მართლა იდეალური პოსტერი გვექნება.